დმანისის რაიონის კიდევ ერთი სოფლის ირგანჩაის მოსახლეობა კი საძოვრების პრობლემაზე ჩივის. ადგილობრივები ამბობენ, რომ სოფლის საძოვრების ერთი ჰექტარით სარგებლობა მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება, თუ მოსახლე 50 ლარს გადაიხდის. ირგანჩაის მცხოვრებლები ამტკიცებენ, რომ მიწის მეიჯარეს უკვე გადაუხადეს საძოვრების საფასური, თუმცა ტერიტორიების განაწილება მაინც ვერ ხერხდება. Запись отваре возьмёт гектара. 1 гектари მიწის ნაკვეთი საფასურად მეიჯარემ 50 ლარი წინასწარ აიღო. საძოვრები ჯერ არ გაუნაწილებია და უკვე ამბობენ, რომ ოჯახებს 50 ლარად არა თითო ჰექტარი, არამედ უფრო ნაკლები გადაეცათ. საძოვრების დარჩენილ ნაწილს ალახ ვერდის ნათესავები და ახლობლები ინაწილებენ. ხვალდილას მოდით და ნახეთ, რამდენ ჰექტარს გაუნაწილებენ მოსახლეობას. შეიძლება ეს იყოს 5000 კვადრატული მეტრი, ან 1 ჰექტარიც. შესაძლებელია მეიჯარემ, რომელიმე ოჯახს მიწა საერთოდ არ მისცეს.